ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი მორიკ სკანდალში გაეხო. გორდონ ბრაუნს თანამშრომლებზე ზეწოლასა და დაშინებაში, აგრეთვე ბილწითვაობაში სდებენ ბრალს. ინფორმაციას ამის შესახებ გაზეთ ობსერვერის საკვირაო გამოშვება წერს. გაზეთის პოლიტიკური მიმომხილველის ენდრუ რონდლის წიგნში პარტიის დასასრული დაწვრილებით არის აღწერილი, როგორ იქცევა ქვეყნის ლიდერი სიბრაზის დროს. წიგნის ავტორის თქმით, ბრაზმორეული პრემიერ-მინისტრი თანამშრომლებს უყვირის და ხელითაც ეხება. თუმცა დაუნინგ-სტრიტ 10-ში რონდლის ბრალდებებს აბსურდულს და უსაფუძვლოს უწოდებენ. თავად გორდონ ბრაუნის განცხადებით მას თავისი სიცოცხლის მანძილზე არასდროს არავისთვის დაურტყამს. სამუშაო პროცესის დროს შეიძლება ვთქვა რაიმე არასასიამოვნო ან გაუბრაზდე. ხშირ შემთხვევაში მე საკუთარ თავზე უბრაზობ, თუმცა შემიძლია თავის შეკავება და ყოველთვის ვაღწევ საწადელს, აცხადებს გორდონ ბრაუნი.